Xelonebis istorikos Mzia Janjaliasan ertad shevajamebt temas. Khalbatono Mzia, mogesalmebit. Gamarjoba. Მე მაქვს ესე შეკითხვა, გელათის მაგალითზე შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთეული პრობლემა კი არ არის, არამედ რეალური პოლიტიკის მაჩვენებელია კულტურული მემკვიდრეობის კუთხით. მეთანხმები თუ არა აი ამ შეფასებაში? Absolutorat. Убралот гелатма ძალიან თვალსაჩინოდ და ძალიან წვავედ გამოაჩინა ეს პრობლემები, რაც დარგში არის. Და ეს პრობლემები არის სისტემური. Დარგს ჭირდება სერიოზული, ფუნდამენტური სისტემური რეფორმა. Სხვა მხრივ, სრულად აშკარაა, რომ უბრალოდ ცოტა ხანში ყველაფერს დავკარგავთ. Თუ როდესაც ესეთი რამე, აი ესეთი წარმოუდგენელი, აი მართლა სკანდალური რამ შეიძლება მოხდეს გელათთან მიმართებით. Gelatan რომელიც არის მსოფლიო მემკვიდრეობის ნუსხის ძეგლი. Ანუ ყოველმხრივი ყურადღების, ინტერესის, ზრუნვის ქვეშ არის წესით, ხო და ძალიან დიდი ინტერესი ამის მიმართ. Სადაც გელათში შეიძლება მოხდეს, წარმოიდგინეთ, როგორ მიმდინარეობს სამუშაოები ყველგან სხვაგან. Იმ ადგილებში, იმ ძეგლებზე, რომელთა მიმართაც ესეთი ყურადღება საზოგადოების არ არის. Kalbatonum Ziya, merti şekitxo mağ tkuentan am qualopetan daqavshirit sistema axsenet tkuen da chemi azrit es nambdulat sistemis zalyan didi chavardnis momenti sheizleba iqos da brali sheizleba iqos da ai ro ganmartot ai chven gvaqs sistemaze rodesats saubrobt kho rodesats unda gamoszordes ragatsa rodesats unda restauratsia gaketes chven vitsit ro aris damkveti erti mkhare arsebos proyektis avtori arsebos aghmasrulebeli da arsebos aseve მონიტორინგი, რომელმაც უნდა გააკონტროლოს ეს ყველაფერი. Როგორ მოხდა და როგორ არის შესაძლებელი ის, რომ აი ამ ხელა სისტემა, რომელსაც თავისი მთელი შრეები და ტოტები აქვს, აი ესე ჩავარდა და ჩვენ ვდგავართ უკვე რამდენიმე წელია იმის წინაშე, რომ გელათის უნიკალური მხატვრობა, რომელიც ჩვენ გვაქვს, შეიძლება განადგურდეს. დიდი ნაწილი ყოველ შემთხვევაში. Საქმე ის არის, რომ გელათმა კარგად გამოაჩინა, რომ სისტემაში არც ერთმა რგოლმა არ იმუშავა, არც ერთმა. ეხლა თქვენ ჩამოთვალეთ ბევრი კომპონენტი, მაგრამ მთავარი მაინც არის სახელმწიფო უწყება, კანონით არის ეს განსაზღვრული. მის გარეშე არც ერთი არაფერი არ ხდება, არანაირ სამუშაო არ წარმოებს. ისიბარებს პროექტს, ის ამბობს, რომ პროექტი კარგია. შემდეგ ისიბარებს სამუშაოებს, ეტაპებად იბარებს სამუშაოებს და საბოლოო პროდუქტსაც ისიბარებს. ეხლა გელათმა ის შემთხვევაში წესით თეორიულად კიდე იყო დამატებითი ფილტრი UNESCO-ს სახით, ანუ საერთაშორისო ფილტრიც იყო, მაგრამ არც იმან არ იმუშავა, რაც პრინციპში შოკის მომგვრელია და წარმოუდგენელია. მე მაგალითად ვერ ვიფიქრებდი, რომ აი ეს საერთაშორისო UNESCO-ს ფილტრი არის უბრალოდ ფორმალური, უბრალოდ ბრენდი, უბრალოდ ბიუროკრატია და მეტი არაფერი. ეხლა რომ დაუბრუნდეთ ისევ ჩვენ ვითარებას და ჩვენ ქვეყანას, საქმე ის არის, რომ არ იმუშავა არც შეფასებამ, შეფასების კომპონენტმა, არც მონიტორინგის კომპონენტმა. პრობლემები და უსერიოზულესი მეთოდოლოგიური ხარვეძები იყო პროექტში. პროექტი არის ნაკლული, პროექტი არის ცუდი და ეს გამოაჩინა იპოლიტო მასარის წინასწარულმა დასკვნამ. Როცა არ ყოფილიყო იპოლიტო მასარის დასკვნა, მაინც ხადი იყო, რომ პროექტს პრობლემა აქვს, იმიტომ რომ ნახეთ, სააგენტოს მონიტორინგის ანგარიში იქ პირდაპირ წერია, რომ იმის გასარკვევად თუ რა მასალა შეიტანეს კრამიტის ქვეშ, ანუ მარტო კრამიტი ხო არ არის, არა, იქ კიდე არის ტონობით მასალა შეტანილი. ძალიან ბევრი პრობლემა. გაგაწყვეტინებთ უკაცრავად, იპოლიტო მასალის დასკვნაზე ისაუბრეთ თქვენ და ჩვენთან ერთისთვის წინ დაახლოვით და ესეთი პასუხი გაგვცეს აგენტოს წარმომადგენლებმა, რომ ეს დასკვნა იყო არასწორი, იმიტომ რომ თვითონ არ იყო ეს ადამიანი ჩასული ადგილზე და მას არ ქონდა ნანახი თვითონ გელათის ზედაპირული და დისტანციური შეფასება იყო. როგორც გვითხრა ნიკა ანთიძემ ჩვენ ეთერში და მე მაინტერესებს რამდენად მართებულია ეს განმარტება და შესაძლებელია თუ არა ექსპერტული დასკვნის დადება აი ამ დისტანციურ დონეზე. დიახ, მე მოვიშინე კომენტარი, რასაკვირველია არ არის და რასაკვირველია ეს არის მორიგი მცდელობა გადაფუთვის მიმალვის მიშვალოს. მასარი აკეთებდა კომენტარებს პროექტზე და არა შესრულებული სამუშაოს ხარისხზე. მას ადგილზე მისვლა დაჭირდებოდა იმ შემთხვევაში, მისი ამოცანა რო ყოფილიყო
ენახა ხარისხიანად არის თუ არა დაალაგებული კრამიტი, ხარისხიანად არის თუ არა გაკეთებული შეცვლა, მაგრამ არა ის კომენტარებს აკეთებდა თვითონ პროექტზე, მოწყობის წესზე, მეთოდოლოგიაზე და იქ გამოჩნდა რომ მეთოდოლოგიაში არის ხარბეზები, არის შეცდომები, არის უბრალოდ ინფორმაცია აკლია და ნახეთ ვითარება შეიქმნა ისეთი რომ და ეს გამოაჩინა სააგენტოს მონიტორინგის დასკვნამ რომ როგორ ჩანს რახან პროექტით ტექნიკური დოკუმენტაცია შემსრულებელს არ ქონდა, ხო? Ну, არ ქონდა მონაცემი. არ იცოდა რამდენი ფენა, რამდენი სანტიმეტრის, რა შემადგენს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. უამრავი ტექნიკური დეტალია. ისინი ადგილზე იღებდნენ გადაწყვეტილებას. იმიტომაც არის რომ ნაგებობის სხვადასხვა ნაწილებში გადაწყვეტა არის განსხვავებული. წარმოუდგენელი რამე ხდება, წარმოუდგენელი სრულიად. განცდა არის რომ აი იცვლებოდა იქ საქმის წარმოებელი თუ ბრიგადა თუ კონკრეტული შესრულებელი ჯგუფი და თავისი შეხედულებისამებრ იღებდნენ გადაწყვეტილებებს. რასაკურველია მე შორს ვარ იმაზისთან რომ იქ ვინც ასრულებდა მათ უნდა და ცუდი პირიქით დარწმუნებული ვარ რომ ისინი მაქსიმალურად აკეთებდნენ იმას რაც შეეძლოთ. უბრალოდ ხვარი რამდენად სათანადო იყო ეს კვალიფიკაცია. ხვარი რომ ეს საგანგებო შემთხვევაა და ჩვეულებრივი შემსრულებელი, ჩვეულებრივი საქმის წარმოებელი აქ ვერ მიიღებს სათანადო გადაწყვეტილებას და ყველაფერს უნდა აწონა ტესტირება, ძალიან სერიოზული კვლევა, მაგალითად უნდა განსაზღვრა, რატომ ეს მასალა და არა სხვა მასალა. ეს ორი მასალა ვთქვათ ერთმანეთთან თავსებადი არის თუ არა. საქმე რა არის, იცით რომ იმ გელათის სახურავებმა გადახურებმა წყალი რომ არ გაუშვას და ნამდვილად გაუშვებს, აი 100%-ით ვიცით რომ გაუშვებს ეს სახურავი, არ ვარ ორივე მოხატულ ეკლესიაზე. აი თქვა თეორიულად რომ დაუშვათ რომ გადახურო არ იდეალურად წყალს არ უშვებს. მაინც პრობლემაა ეს გადახურები. იმიტომ რომ მინდა გიორგის ეკლესიასთან დაკავშირებით გითხავთ, აი ამ პრობლემასთან დაკავშირებით. რა ხდება მინდა გიორგის ეკლესიასთან დაკავშირებით, იმიტომ რომ ჩვენ როგორც ვთვით გადაწყვეტილება არის მიღებული რომ არ გადაიხურება მინდა გიორგის ეკლესია და რამდენად შედა არ აღიარებს საერთოდ ამ დაზიანებას და რამდენად დიდი საფრთხის წინაშე შეიძლება იდგას დღეს წმინდა გიორგის ეკლესია. აუცილებლად უბრალოდ თუნება სამთან ორი წამი დავამთავრებთ. უბრალოდ ეს ამბავი ამაზეც როგორია გაგცეთ პასუხი რა თქმა უნდა. აუცილებლად უბრალოდ იმაზე დავასრულებ, იმიტომ რომ აი ხშირად მიყავთ სააგენტოს მხრიდან სუარი დამწრული კრამიტი წყალი ჩადის არ ჩადის და დამწრული კრამიტი ყველაზე ნაკლებ სულ პრობლემაა, მაგრამ სულ ბოლო პრობლემაა ეგ. თავი პრობლემის სხვაგან არის. ამ სახურავმა წყალი რომც არ ჩაუშვას თეორიულად რო დაუშვათ ეს. გადახურვის მოწყობის ის წესი რაც მან არის პრობლემა, კატასტროფა, დამაზიანებელია გელათის მოხატულობისთვის. რახან, იქ აუცილებლად გაჩნდება კონდენსაციის პრობლემა. სიცივეზე, სიცხეზე ეს განსხვავებული მასალა სხვადასხვა ფენა, სხვადასხვანაირად რეაგირებს. იქ წარმოიშობა ნესტი, ის ვერაორთქლება, მხატვრობა აუცილებლად დაზიანდება. ანუ აუცილებელია გადახურების სერიოზული, ოღონ დამოუკიდებელი კვალიფიციური უცხოელების ჩართულობით და ქართული მხრიდანაც დამოუკიდებელი ექსპერტების ჩართულობით სერიოზული ექსპერტიზა გადახურების რომ შემდეგ მიღებული იქნას გადაწყვეტილება იმისთვის რომ აი რა შეიძლება ეხა გაკეთდეს იმიტომ რომ ძალიან მძიმე ვითარება უმძიმესი ვითარება ხატრობისთვის პირველ რიგში ხატრობისთვის რასაკურველია ქვისთვისაც და სტრუქტურისთვისაც მაგრამ ხატრობა ყველაზე ფაქტიზია ეხა წინა გიორგი წინა გიორგის განსაგებია რაც ხდება არ აღიარებენ და ეს პრინციპულია სახელმწიფო უწყებისთვის. ნახეთ, რახან წინა გიორგი რომ აღიარონ, მაშინ ეს სტრატეგია ირღვევა. სტრატეგია კი აწყობილი არის იმაზე, რომ ცუდად იმუშავა შემსრულებელმა, რომ პასუხისგებელი არის ერთი შემსრულებელი და არ ვარგო და კრამიტის რომელიღაცა წარმოებელი. ის რომ აღიარონ, სად შემსრულებელი სხვა არის. კრამიტის წარმოებელი სხვა არის. მაშინ გამოდის რომ თვითონ უნდა აიღონ პასუხისგებლობა და ეხლა სისტემურ პრობლემაზე არ უნდათ რომ გაამახვილონ ყურადღება არანაირად. ანუ ყურადღება გადააქვს სხვაგან. უნდათ რომ იპოვონ განტევების ვაცი დაბალი ღობებისაც დაბრალდება ეს ყველაფერი. დანარჩენის შემდეგ მიმრგვალდება, დასრულდება პროცესი და ეს პროცესი რომელიც ფორმალურად დასრულდება პროცესი და რეალურად დაზიანების პროცესი რომელიც გაიჭიმება წლებზე. წლებზე და წლების მანძილზე მხატვრობა ნელ-ნელა დეგრადირდება და ჩამოიშლება 5, 10, 15, 20 წლის და გამოჩნდება რომ არავინ არ არის პასუხისგებელი და ნუ იტყვია რომ ხო ეს ბუნებრივი პროცესია, ბუნებრივი დეგრადაცია და არ ფიქრდება. ხალხთან სამწუხაროდ ჩვენ უნდა დავასრულოთ, იმიტომ რომ ძალიან შეზღუდული გვაქვს დრო.
თუ ჩვენ აუცილებლად მივანდევნებთ ამ ყველაფერს, აუცილებლად მივანდევნებთ თვალს და თუ შეგიძლიათ მაგალითად აი ერთი კონკრეტული აი ყველაზე ესეთი თან მოკლედ რო ჩამოგვიყალიბოთ, ყველაზე სასწრაფო გამოსავალი რო გვითხრათ, რა შეიძლება რომ გაკეთდეს აი ახლა და ამ წუთას. ჩვენი მოთხოვნები არის წმინდა გიორგის ეკლესიაში მოეწყოს დროებითი განახურვა სეგმენტური, ნუ ახლა სხვის იმედი არა გვაქვს, რაც მთავარ ტაძარზე მოეწყო ისიც წარმოუდგენლად ცუდია და არა დამაკმაყოფილებელია, მაგრამ მინიმუმ ასეთი, მინიმუმ წმინდა გიორგის მოეწყოს, აიგოს ხარაჩოები ორივე სივრცეში სრულად, რომ ორი სრულფასოვანი მონიტორინგის საშუალება იყოს შიგნით, შიდა სივრცეში. სასწრაფოდ შედგეს კვალიფიციური კომისია უცხოური ექსპერტიზის ჩართულობით და ქართული დამოუკიდებელი ექსპერტიზის ჩართულობით და შემდეგ უკვე დამუშავდა. დიდი მადლობა ქალბატონო მზია, მზია ჯანჯალია გვერთვებოდა, ახლა ხელოვნების ისტორიკოსი.